მაშასე გადაცემა 360 გრადუსი ეთერში ჯაველინები და ანტისაჰაერო სისტემა სტრატეგიული დოკუმენტები და თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა, რომელსაც საქართველო ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად იწყებს. თავდაცვის მინისტრის ამბიციური გეგმები და გასული წლის შეჯამება გადაცემა 360 გრადუსში. ლევან იზორია, საქართველოს თავდაცვის მინისტრია, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ლევან, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოგესალმებით. თქვენ ფაქტობრივად შეაჯამეთ 2017 წელი, ისაუბრეთ თავარ სტრატეგიულ მიმართულებებზე, იმ ეროვნულ გეგმაზე, რომელიც თავდაცვის მიმართულებით არსებობს ქვეყანაში, ასევე იმ, ასე ვთქვათ, სიახლეებზე, რომელიც მათ შორის წვევამდელების მიდგომასთან დაკავშირებით არის აღნიშნული გასული წლით. მოდით დეტალურად ვისაუბროთ ყველა აი ამ მიღწევაზე, თუმცა დავიწყოთ იმით, მაინც რა იყო თქვენთვის, თქვენი უწყებისთვის 2017 წლის მთავარი გამოწვევა, რომელსაც ფიქრობთ, რომ ღირსეულად გაართვით თავი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი პატივია რომ აქ ვარ. რაც შეეხება 2017 წლის მთავარ მიღწევებს, ალბათ ლოგიკურად ამ კითხვაზე პასუხს გავცემდი, თუ რა არის ჩვენი მთავარი სტრატეგიული მიზანი, როდესაც რეფორმებზე ვსაუბრობთ, ეს არის პირველ რიგში ჩვენი სამხედრო მზადყოფნის გაძლიერება და ნატო სტანდარტებთან დაახლოება. ეს ორივე მიზანი ბუნებრივია თანხმდრაშია ნატოს სტრატეგიულ ამოცანებთან, განსაკუთრებით კი 2014 წლის შემდეგ უელსის და შემდეგ კი 2016-ში ვარშავაში სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, საფრთხის შეკავება, კერძოდ კი რუსული საფრთხის შეკავება გახდა მთავარი ამოცანა ალიანსისთვის და პარტნიორი ქვეყნებისთვის, რაც ითვალისწინებს პირველ რიგში სწორედ მზადყოფნის გაძლიერებას, მზადყოფნას კი განსაზღვრავენ გარკვეული კრიტერიუმებით, მათ შორის წვრთნების ხარისხით, მათ შორის ინსტიტუციური რეფორმებით და ბუნებრივია ამის შემდგომ შენარჩუნებით. რასაკვირველია, დაკომპლექტებას და აღჭურვილობასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამ თვალსაზრისით. და სწორედ ამ სტრატეგიული ამოცანის ფარგლებში ჩვენ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. პირველი დავიწყეთ სტრუქტურების ოპტიმიზაცია, დავიწყეთ როგორც ბრიგადების, ისე ბატალიონების დაკომპლექტება, 95%-ით უნდა იყოს დაკომპლექტებული და ასევე დავიწყეთ ზრუნვა იმაზე, რომ აღჭურვილობისთვის, სამხედრო აღჭურვაზეა საუბარი, გამოგვიყო მეტი თანხები. ნატოს აქვს ამისთვისაც გარკვეული სტანდარტები დადგენილი, კერძოდ თქვენ ხშირად გესმით, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 2% უნდა იყოს თავდაცვის ბიუჯეტში მიმართული, ხოლო აქედან 20% სწორედ აღჭურვაზე, ჩვენ დავიწყეთ 8%-ით და გავხადეთ 10%, თუმცა მომავალ წელს და ესეც დიდი მიღწევა, როდესაც წლევანდელ მიღწევაზე საუბარი, იქნება 19%. ასე რომ მთავარი მიღწევები, როდესაც ვსაუბრობ, ბუნებრივია იყო ის ნაბიჯები, რაც გადავდგით. საბატონო, მინდა უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ თითოეულ ამ საკითხზე, ანუ ოპტიმიზაცია, თქვენ ამბობთ, რომ ოპტიმიზაციაც არის ნაწილი იმისა, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობა გაიზარდოს და მიუახლოვდეს იმ გეგმას, რომელიც დაგვისახა ჩვენ ნატომ. ახლა გეტყვით რატომ? რატომ? აი ეს არის ძალიან საინტერესო, როდესაც თქვენ საუბრობთ, რა პროცენტული მაჩვენებელი უჭირავს იმ ხარჯებს, რომელიც ბიუჯეტიდან უნდა დაიხარჯოს სხვადასხვა მიმართულებით, გვახსოვს მაგალითად მონაცემი 67%, რომელიც თავდაცვის ბიუჯეტიდან იხარჯებოდა მხოლოდ ხელფასებზე და სოციალურ უზრუნველყოფაზე. როგორ შეიცვალა ეს მონაცემი? აბსოლუტურად სწორი მინიშნება, აქაც გარკვეული სტანდარტები არსებობს, დაახლოებით 55% უნდა იყოს სწორედ სოციალური და სახელფასო უზრუნველყოფისთვის თავდაცვის უწყებებში მიმართული. ამ სტანდარტებს აკმაყოფილებენ ნატოს წევრი ქვეყნები და პარტნიორი ქვეყნები. ჩვენთან ეს იყო საკმაოდ დიდი ციფრი, ამიტომ პირველი ამოცანა სწორედ ის იყო, რომ შეგვემცირებინა ხარჯები, მათ შორის სახელფასო უზრუნველყოფის, თუმცა მე დაბეჯითებით მინდა გითხრათ, რომ ეს არ შეხებია არამც და არამც სამხედრო მოსამსახურეებს, ხშირად გვესმის ხოლმე კრიტიკა თითქოს და სამხედრო მოსამსახურეთა რაოდენობის შემცირების ხარჯზე მოხდა ეს, არა, ეს 2250 ადამიანი გვახსდები და 340 აქედან სამხედრო მოსამსახურე, არა? სამხედრო მოსამსახურე ეს ხალხია, ვინც
უბრალოდ მაღალი ოფიცრები იყვნენ, შესაბამისად ერთგვარი პირამიდაც უნდა უზრუნველყოს სტანდარტების შესაბამისად ჩვენთან პირამიდა იყო პირდაღმა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული რაოდენობა ოფიცრების უფრო მეტი ყავდა, ვიდრე საჭიროა და შესაბამისად ახალგაზრდებს კარიერულ წინსვლაში ხელი ეშლებოდა. ჩვენ მათ გავუწით ერთჯერადი კომპენსაციები მათივე სურვილით მათ დატოვეს შეერაღებული ძალები და პირველად უპრეცედენტოდ მოხდა 5 მილიონი ლარის გამოყოფა იმისთვის, რომ კომპენსაციები გაგვეცა, რაც შეეხება უდიდეს ნაწილს, ეს ეხება ეგრეთ წოდებულ ვარსკვლავებიან თანამდებობას, თქვენ მგონი ესეც შეისწავლეთ, იმდენად კარგად იცით ყველაფერი. ეს უკვე ისეთი კატეგორია იყო, ახალი რაღაც ბუნებაში არ არსებული, თქვენ იცით, რომ საჯარო სამსახურში ან სამოქალაქო მოსამსახურე მსახურობს გარკვეული კვალიფიკაციის და კონკურსის საფუძველზე, ან სამხედრო მოსამსახურე და იყო რაღაც მესამე მოფიქრებული წლების განმავლობაში ეგრეთ წოდებული ვარსკვლავებიან თანამდებობს, რომელიც არც ერთ კვალიფიკაციის მოთხოვნებს არ უყენება და ამ მოსამსახურეებს შესაბამისად მათმა რაოდენობამ 1000 გადააჭარბა და ეს იყო მუდმივი მოთხოვნა, რომ ასეთი კატეგორიის შტატების არსებობა არის ყოველად მიუღებელი. ჩვენ თუმცა ობიექტურად მივუდექით პროცესს, შევქმნით 26 კომისია, სადაც თითოეულის კვალიფიკაცია შევაფასეთ და საჭირო რასაკვირველია ადამიანური რესურსები შევინარჩუნეთ, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი იყო ისეთი, ვისაც თავდაცვის სამინისტრო არც კი უნახავს, უბრალოდ ხელფასი იღებდნენ და აქედან გამომდინარე ეროვნული ინტერესებიდან და პირველ რიგში ეროვნული ინტერესი არის სწორედ ქვეყნის სუვერენიტეტის ეფექტიანი დავცვა. თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ თანხები, როგორც ამას ნატო სტანდარტის შესაბამისად ქვეყნები ითვალისწინებენ, იყოს მიმართული სწორედ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას გასაძლიერებად. დავზოგეთ რა 32 მილიონი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად ამ თანხებით დავიწყეთ სწორედ მათ შორის მათი ფინანსური მხარდაჭერით იმ პროექტების განხორციელება, რომელიც იქნებოდა ინფრასტრუქტურაზე მიმართული და აღჭურვილობაზე. არავის არ გაუსაჩივრებია თავდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილება ოპტიმიზაციის შესახებ. არიან ასეთები და რა შედეგით დასრულდა? კი ბატონო, აქაც სხვათა შორის საჯაროდ გავრცელდა ცოტა დიდი ციფრები, კერძოდ ითქვა, რომ დაახლოებით 98 ადამიანმა გაასაჩივრა, თუმცა ეს იყო 2012 წლიდან დაწყებული გასაჩივრების პროცესები, რაც შეეხება უშუალოდ იმ ოპტიმიზაციის ფარგლებში, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ, დაახლოებით 40-მდე ადამიანმა გაასაჩივრა. აქედან რასაკვირველია ზოგ შემთხვევაში სასამართლო ჩვენ ბუნებრივია გადაწყვეტილებებს პატივს სცემთ სასამართლოს გადაწყვეტილებებს, მაგრამ 4 პიროვნება აღვადგინეთ, ისიც მორიგებით, ანუ შესაბამისად მზად ვართ ყოველთვის იმისთვის, რომ თუ გარკვეულ თქვათ სამართლებრივი საფუძველი არსებობს გარკვეულ თანამდებობებზე პიროვნების აღდგენისა, ეს საფუძვლებიც გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ აღვადგინოთ ეს პიროვნები. კი ბატონო, კიდევ ერთი საინტერესო მიდგომა თქვენი მინისტრობის პერიოდში ეს არის ჯარისკაცების ახლებურად გადამზადების მეთოდი. გულისხმობ წვევამდელთა გამწვევის პროცესს, რომელიც ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა 2016 წელს შეაჩერა. თქვენ გადაწყვეტეთ, რომ აღგედგინათ და ახლებური მიდგომა შემოგთავაზეთ. რამდენად ეფექტური აღმოჩნდა თუ გაქვთ უკვე შედეგები? აი მე რატო დავიწყე სტრატეგიული ამოცანით, რატო დავიწყე ზოგადი კონტექსტით, რომლის ნაწილიც არის საქართველო, იმიტომ რომ მოსახლეობისთვის ეს უფრო ნათელი გახდეს თითოეული ნაბიჯები. აი ამ 2014 წლიდან, როგორც ათვლის წერტილი განახლებული შეკავების პოლიტიკის დღის ეს რიგში დადგა განსაკუთრებით მცირე ერის ქვეყნებისთვის, როგორც საქართველო და რომელიც ამ საფრთხეს სწორედ რომ ესაზღვრება, ეგრეთ წოდებული ტოტალური თავდაცვის კონცეფციის განხორციელება, რაც ნიშნავს არამხოლოდ შეერაღებული ძალების მონაწილეობას სამხედრო თვალსაზრისით ქვეყნის დაცვის საქმეში, არამედ საზოგადოების ფართო ჩართულობას. ტოტალური თავდაცვის მნიშვნელოვანი კომპონენტია სწორედ წვევამდელთა სისტემა, ამისნით ჩვენ ვესტუმრეთ სწორედ ბალტიისა და სკანდინავიის ქვეყნებს, რომლებსაც იგივე რაოდენობა ყავთ თითქმის მოსახლეობის და შესაბამისად ანალოგიური საფრთხის წინაშე დგანან, შევისწავლეთ რა მიდგომები და სხვათა შორის ამ ქვეყნებშიც აღადგინეს წვევამდელთა სისტემა, მაგალითად წელს შვედეთში, რამდენიმე წლის წინ ლიტვაშიც. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ ტენდენციით და ამ საერთო მიდგომებიდან გამომდინარე მიზანშეწონილად ჩავთვალეთ წვევამდელთა სისტემის აღდგენა, თუმცა განახლებული სისტემით და ვიდრე უშუალოდ ამ განახლებულ სისტემაზე გესაუბრებოდეთ, მე ლოგიკას დავასრულებ ტოტალურ თავდაცვაზე. მნიშვნელოვანი კომპონენტია ასევე ამ ფართო ჩართულობის ის, რომ
გამართული იყოს რეზერვის და მობილიზაციის სისტემა და რასაკვირველია საზოგადოებას ჰქონდეს мотивация საკუთარი ქვეყნის თავდაცვისთვის. ამასთან დაკავშირებითაც კანონპროექტი შემუშავებულია და იწყებთ მომავალი წლიდან მუშაობას, როგორც ვიცი. ჩვენ უკვე კონცეფციაც შევამუშავოთ, სხვათა შორის ეს კონცეფცია არის საერთო სახალხო, შეიძლება ითქვას საზოგადოებრივი ჩართულობის და კონსენსუსის შედეგი. პრაქტიკულად ყველა უწყება იყო ჩართული, დაწყებული მთავარსარდლიდან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები კომიტეტზე ორჯერ იქნა ის განხილული და აქტიური თანამონაწილეობით ჩვენ მივახცეთ კონსენსუსს, თუ როგორი უნდა იყოს ქმედითი სარეზერვო სისტემა. ასე რომ, როდესაც საუბრობ მიდგომებზე, ეს არ იყო კომპლექსიდან და კონტექსტიდან ამოგლეჯილი, არამედ იყო გააზრებული პოლიტიკის შედეგი, მათ შორის წვევამდელთან მიმართებაში ჩვენ აი მიზანი რა არის? ეს მინდა კითხოთ წლების განმავლობაში, რაც მახსოვს ჩემი შეგნებული ცხოვრების განმავლობაში, სავალდებულო საჯარო სამსახური ასოცირდებოდა თავის დაძვრენის სურვილთან. ეს იყო სხვადასხვა ხერხებით, მათ შორის ოფიციალური გადასახდელის საშუალებით. ანუ მიზანი რა არის თვითონ წვევამდელთა სისტემისა? უნდა გაუჩინოს ადამიანებს სურვილი, რომ მოიხადონ სავალდებულო სამხედრო გლობალურ პრობლემას სვამთ, როგორც პრობლემას აკითხს, კერძო ეს არ არის მხოლოდ თავდაცვის უწყების კომპეტენცია, ეს გლობალური პრობლემაა, რომ მოქალაქეს ჰქონდეს ზოგადად мотивация, რომ თავის ქვეყნის წინაშე გაცნობიერებული კონდეს რაც თავარია და შესაძლებლობაც ეძლეოდეს ახლა ამის და ის ვალდებულება როგორც გააზრების ისე განხორციელების თვალსაზრისით იყოს მოწოდების სიმაღლეზე. ეს დამოკიდებულია უკვე არა მხოლოდ სამხედრო თქვა თვალსაზრისით განათლების მიღებაზე, არამედ თავად განათლების სისტემაში, სკოლის ასაკში ამ мотивაციის შექმნაზე. ესეც ტოტალური თავდაცვის კონცეფციის მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელიც ასევე გულისხმობს უწყებათა შორის თანამშრომლობის მაღალ ხარისხს, განსაკუთრებით კი განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობას. ჩვენ უკვე კონკრეტული გეგმები გვაქვს მომავალი წლისთვის, როგორც საერთო სახელმძღვანელოს, ისე პრაქტიკული ლექციების და იქ სამხედროების მისვლის თვალსაზრისით სკოლებში, რათა მეტი мотивация და მეტი ინტერაქციის ხარისხი იყოს, ამით ჩდება სწორედ ეს мотивация, ხოლო რაც შეეხება განწყობას, ეს უკვე განწყობასთან ერთად გარკვეული პირობების შექმნასთანაც არის დაკავშირებული. კომპეტენციის ფარგლებში ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ და გადავდგით ნაბიჯები, კერძოდ კი ის, რომ ისინი გადიან უკვე წვევამდელები ანალოგიურ მომზადების საწყის მომზადებაზე საუბარი კურსებს, როგორც კონტრაქტით სამხედრო მოსამსახურეები სამთვიანს, თუ წინ იყო 3 კვირა სამთვიანი, ეს მათი ინტეგრაციის ხარისხს უფრო მაღალს ხდის ქართულ შეიარაღებულ ძალებში. მეორე, მათი სახელფასო უზრუნველყოფა თუ იყო 7 ლარი თვეში, ჩვენ 50 ლარი გავხადეთ და ტენდენცია შეიძლება გაიზარდოს ამ უზრუნველყოფისა, სახელფასო უზრუნველყოფის და პლუს მესამე რაც მნიშვნელოვანი ასევე მათ ვაძლევთ უქმე დღეების გამოყენების შესაძლებლობას, თანაც მათი ლოკაცია არის სწორედ ოჯახების ლოკაციის ადეკვატურად განსაზღვრული, ის ვინც დასავლეთიდან არის დასავლეთში, აღმოსავლეთიდან რათა უფრო კონტაქტი ჰქონდეთ გაადვილებული ოჯახებთან და სხვათა შორის პოზიტივი ის არის და მინდა გითხრათ, რომ უკვე ამ ინტეგრაციის მაღალი ხარისხით, როდესაც ის იღებს ანალოგიურ წვრთნებს და არა მხოლოდ საწყის მომზადების პერიოდში, არამედ შემდგომშიც კონტრაქტით მოსამსახურეებთან, ჯარისკაცებთან, მას უჩნდება სურვილი დარჩეს ჯარში და ასეთი დიდია უკვე რაოდენობა წვევამდებლებისგან, თანაც მათ უკვე ავტომატურად აქვთ შესაძლებლობა დარჩნენ ქართულ შეიარაღებულ ძალებში. ასე რომ ეს არის ნაბიჯები, რაც ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში იქნა გადადგული, თუ რაც შეეხება იმ გლობალურ საკითხს ზოგადად, თუ რამდენად არის ეს სისტემა გლობალურ თვალსაზრისით გადასახედი, ამაზე სხვათა შორის შექმნილია უკვე კომისია თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ფარგლებში. აქ მხოლოდ ჩვენი უწყების თემა წვევამდელთა სისტემა, არამედ სხვა 5 უწყებისაც და შესაბამისად უნდა შედგეს უწყებათა შორისი თანამშრომლობა, რათა მიდგომები იქნეს გადახედილი და შესაბამისად რაც შეიძლება სამართლიანი და რაც შეიძლება მისაღები იყოს ეს სისტემა ყველასთვის. რაც შეეხება რეზერვისა და მობილიზაციის კონცეფციას, ამასთან დაკავშირებითაც მინდა გითხოთ, კონკრეტულად რა სიახლეებია ჩადებული იმ კონცეფციაში, რომლის განხილვასაც იწყებთ. მე თქვენი ინტერვიუც მოვისმინეთ, სადაც თქვენ ამ თემაზე საუბრობთ და თქვენ ამბობთ, რომ ის რომ სისუსტეები ქონდა რეზერვის სისტემაში
სისტემაში ეს ცხადად გამოჩნდა 2008 წლის აგვისტოს მოვლენების დროს. ახლა რა შეიცვლება, რომ უფრო ეფექტური გახდეს ეს სისტემა? მართალ ბრძანებთ, ჩვენ მქონდა კანონი რეზერვისა და მობილიზაციის შესახებ დღესაც მოქმედებს, თუმცა ეს ქმედებაში არავის არ მოუყვანია, იმიტომ რომ პრაქტიკულად მექანიზმი ისეთია ჩადებული, რომ მისი განხორციელება შეუძლებელს ხდის ამ სისტემას, რომ მოქმედებაში მოვიდეს. ჩვენ კი სწორედ ამ გამოცდილებიდან გამომდინარე შევიმუშავეთ სწორედ განხორციელებაზე ორიენტირებული კონცეფცია და შესაბამისად კანონ პროექტიც, რომელიც ახლო მომავალში უკვე მთავრობაზე იქნება განხილული შემდეგ პარლამენტში, რომელიც ითვალისწინებს როგორც აქტიური რეზერვის სისტემას, ანუ ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი თავდაცვითი რეზერვის, ისე სამობილიზაციო ორი რამე მინდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან, რეზერვი როგორც ასეთი და სამობილიზაციო სისტემა. რეზერვი არის თავდაცვის რეზერვად სახელწოდებული, რომელიც თავისთავად კიდევ სამ კომპონენტს გულისხმობს. ერთი არის აქტიური რეზერვის კომპონენტი, ტერიტორიული რეზერვის კომპონენტი და სპეციალისტთა რეზერვის კომპონენტი. ჩვენ ვიწყებთ საპილოტო პროექტით, განსაკუთრებით აქტიური რეზერვის კომპონენტის განხორციელებით, რომელიც განსხვავდება აბსოლუტურად კანონით მოქმედი სისტემისგან, კერძოდ რითი. იქნება ნებაყოფლობითი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, გაფორმდება კონტრაქტი, ოღონდ მათთან, ვინც კონტრაქტით თავის დროზე მსახურობდა ქართულ შეერაღებულ ძალებში, ან იყო წვევამდელი, ან სხვა შეერაღებულ დანაყოფებში მსახურობდნენ სხვა უწყების, ანუ მათ პრაქტიკულად განგრძობადობის საშუალება ექნებათ თავიანთი საქმიანობის მიუხედავად იმისა, რომ ამოწურეს, თქვათ, 2 წლის 2 პერიოდი კონტრაქტი ქართულ შეერაღებულ ძალებში, ანუ ის მაქსიმალური ვადა. თუმცა ჩვენ დამატებით იმას, ვისაც უნარი შესწევს, კიდევ ერთხელ დაიცვას თავის ქვეყანა, ვაძლევთ შესაძლებლობას 5 წლიანი კონტრაქტი გაუფორმოს ქართულმა შეერაღებულმა ძალებმა. ამ კონტრაქტის გაფორმებასთან ერთად და ნებაყოფლობითობასთან ერთად მნიშვნელოვანი კომპონენტია ის, რომ ყოველთვიურად ანაზღაურდება მათი რეზერვში ყოფნა, თუმცა სარგოდან, რომელიც ბოლოს ჰქონდათ მისი 20%-ით, ხოლო იმ შემთხვევაში წელიწადში 45 დღე ვალდებული იქნება გამოცხადდეს, რათა სწორედ საბრძოლო მზადყოფნის ხარისხი წვრთნების ფარგლებში მისი შემოწმდეს და შეფასდეს, მის მიიღებს 100%-იან სარგოს, ანუ ეს ერთგვარი დამატებითი мотиваცია მისთვის, დამატებითი შემოსავალიც ჰქონდეს სხვა საქმიანობასთან ერთად, რაც უზრუნველყოს მთავარს და სწორედ რეზერვის ფუნქცია ისაა, რომ შეერაღებული ძალების მხარდამჭერი ელემენტი იყოს და მისი გაძლიერების ელემენტი. და ესეც არის სწორედ ტოტალური თავდაცვის, ანუ საზოგადოების და განსაკუთრებით კი იმ ნაწილის, რომელიც სამხედრო გამოცდილებიდან გამომდინარე, მისი უნარებიდან გამომდინარე, მზად არის კიდევ უფრო ემსახუროს თავის ქვეყანას. კი ბატონო, და თავდაცვის უნარიანობის ზრდის თვალსაზრისით ვფიქრობ, საქართველოში უკვე ბავშვმაც კი იცის, რომ საქართველოს მიიღო უფლება შეიძინოს ჯაველინები. რა ეტაპზე ვართ ჩვენ ჯაველინების და ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემასთან მიმართებაში? რამდენიმე ეტაპი გვაქვს გასავლელი, ანუ მხოლოდ უფლების მოპოვება შეძენაზე არ ნიშნავს იმას, რომ ჯაველინები გვექნება ძალიან მოკლე პერიოდში საქართველოში და რას მოგცემს ეს თავდაცვის უნარიანობის ზრდის თვალსაზრისით? მე სწორედ მთავარი ამოცანა სამხედრო მზადყოფნის გაძლიერებას დაუკავშირე ჩვენი რეფორმების. მე მინდა ორიოდი სიტყვით სწორედ ამ მიდგომის ფარგლებში საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამაც როგორც ერთ-ერთი მთავარი მიღწევა წლის დავაფიქსირო, რომლის მემორანდუმი ამერიკის შეერთებულ შტატებთან გაფორმდა, კერძოდ რომელიც ითვალისწინებს შემდგომში აი ყველაზე ამბიციური პროგრამის განხორციელებას 9 ბატალიონის შეიარაღებას, ნატოს სტანდარტების შეიარაღებით, მათ შორის აქ ლაპარაკია მსუბუქ შეიარაღებაზე, იარაღზე და სხვა ტექნიკურ საშუალებებზე, კავშირგაბმულობის, უსაფრთხო კავშირგაბმულობის სისტემებზე, თუმცა ეს ძალიან ძვირი ფუფუნებაა და ამაში სწორედ ფინანსურ დახმარებას ვიღებთ ამერიკის შეერთებული შტატებისგან, სწორედ ამ მზადყოფნის მე როგორც თავში ვთქვით, წვრთნის კომპონენტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია შეფასებისთვის. ჩვენ ვიწყებთ 3 წლიან წვრთნებს, თითოეული ბატალიონი 3 თვის ინტერვალით გაივლის ამ წვრთნებს და სწორედ ეს აამაღლებს ძალიან მნიშვნელოვანს, თუ წინ ჩვენ ვემზადებოდით უფრო საერთაშორისო მისიების შესასრულებლად წვრთნების ფარგლებში, უკვე ამ წვრთნების ფარგლებში ტერიტორიული თავდაცვის მისიისთვის ვიქნებით უფრო მზად, რაც ასევე შეკავების მნიშვნელოვანი კომპონენტია, თანაც მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პოლიტიკა არ არის ასაკვირველია
შეტევითი ხასიათის ჩვენი პოლიტიკა არის წმინდა წყლის თავდაცვითი ხასიათის და სწორედ ჩვენი სიძლიერით გვინდა თუმცა ის გასათვალისწინებელია ბატონო მაშინ როდესაც საქართველოს ნაბიჯებს დგამს ხოლმე თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების თვალსაზრისით მაშინვე სხვადასხვა ნაბიჯებით აქტიურდება ჩვენი არაკეთილმოსურნე მეზობელი და აი დავასრულებ და შემდეგ იმასაც გადავალ რაც შეეხება სწორედ ამ შეკავების პოლიტიკის მნიშვნელოვანი ელემენტია და მზადყოფნის როგორც გითხარით აღჭურვაც ანუ წვრთნებთან ერთად ეს 4 კომპონენტიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის აღჭურვაც და უპრეცედენტო გადაწყვეტილება იქნა მიღებული ამ გადაწყვეტილებას წინ უძღოდა რასაკვირველია იმ წინაპირობების დაკმაყოფილება რომელიც არაერთ გზის წლების განმავლობაში იქნა დაყენებული ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან 2008 წლიდან ჩვენ განვახორციელებთ რა ეს პრინციპული რეფორმები 29 მარტს მიმდინარე წელს წერილობით მივმართე ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას ამ ანტისატანკო სისტემის შესყიდვასთან დაკავშირებით და ჩვენ მივიღეთ პოზიტიური პასუხი რაც გაჟღერდა ჩემი ვიზიტის შემდეგ დღეს 17 ნოემბერს ხოლო კონგრესმა 18-ში თუ ავწდები 18 დეკემბერს მიიღო საბოლოოდ გადაწყვეტილება და მინდა გითხრათ რომ თქვენ კი თქვით რომ ალბათ მალე არავა მაგრამ მალე შევიძენთ ჩვენ ამ სისტემას სხვათა შორის დღეს მიიღო მთავრობამ გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით რომ ჩვენ ამ სისტემას თანხაც გამოიყო და შევიძენთ მალე. Გასაშორეს ექსპერტებისგან მოვისმინე რომ ჯაველინების შეძენას საქართველოსთვის ერთგვარი ფსიქოლოგიური დატვირთვაც აქვს განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსული ტანკები დგას. კონკრეტულად ფსიქოლოგიურ ასე ვთქვათ ბენეფიტზე რომ ვისაუბრებთ, აი რა ფსიქოლოგიური დატვირთვა აქვს. კარგი აქცენტია, სწორედ მას ვამბობდი რომ შეკავების პოლიტიკის მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ფსიქოლოგიური ფაქტორი. როდესაც შენ ძლიერდები, ყველა კომპონენტს აკმაყოფილებ, მათ შორის შეიარაღების კუთხით, იმისთვის რომ პოტენციურ აგრესორს შეკავების საფუძველი მისცე, ეს არის სწორედ შეკავების ფილოსოფია და ამას აკეთებ პრევენციით. ანუ საუკეთესო საშუალება ომის პრევენციის და აგრესიის პრევენციის არის საკუთარი შესაძლებლობების, ამ შემთხვევაში თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერება, სხვათა შორის ეს წითელ ხაზად გასდევს ასევე ახლახან გამოცემულ ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგია, სადაც სწორედ ამ კომპონენტზე კეთდება განსაკუთრებული აქცენტი და ეგრეთ წოდებულ კონკურენტიან სამყაროზე, სადაც შენი სიძლიერე განსაზღვრავს სწორედ შენს წარმატებას, და ჩვენც სწორედ ამ შეკავების პოლიტიკის ფარგლებში ვასრულებთ რა ნატო სტანდარტების მოთხოვნებს, ახორციელებთ რა წვრთნებს, არა მხოლოდ საერთაშორისო მისიებისთვის, არამედ ტერიტორიული თავდაცვის მიზნებისთვისაც და ვიწყებთ მას მომავალი წლის მაისიდან და ასევე მაქსიმალურად ვცდილობთ ნატოს შესაბამისი აღჭურვილობით აღჭურვოთ ჩვენი ბატალიონები და ეს კომპონენტიც ანტისატანკო და მათ შორის რაც თქვენ ახსენეთ ანტისაჰაერო სისტემის კომპონენტიც არის სწორედ მიმართული ამ ფსიქოლოგიური ეფექტის მიღწევისთვისაც, ბუნებრივია ჩვენ ადამიანები ვარ და გადაწყვეტილებებს ვიღებთ ფსიქოლოგიური განწყობებიდან და შეფასებიდან და ანალიზებიდან გამომდინარე, მათ შორის პოტენციური აგრესორიც და როდესაც ის შენ შესაძლებლობებს აფასებს, ბუნებრივია იქ ფსიქოლოგიურ ფაქტორს იმოქმედოს თუ არა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ასე რომ ჩვენ არ გვსურს ბუნებრივია ომი, მაგრამ ჩვენ ვიბრძვით მშვიდობისთვის. თუმცა ალბათ რისკებიც არის გათვლილი თუ რა საპასუხო ნაბიჯები შეიძლება იყოს აგრესორის მხრიდან გადმოდგმული. აი ამ კონტექსტში მინდა კითხოთ უშიშროების საბჭოს გაუქმება ქვეყანაში, რომელიც საომარ პირობებში იმყოფება. თან ამას ემთხვევა მომავალ წელს ჩვენ 10 წლის თავი გვექნება უკვე 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ. თქვენ როგორც თავდაცვის მინისტრ რამდენად სწორ მიმართულება და სწორ გადაწყვეტილებად მიგაჩნიათ? იქნება თავდაცვის საბჭო, ანუ ის კომპონენტები, რაც თქვენ აღნიშნეთ, განსაკუთრებით კოორდინაციის თვალსაზრისით, უწყებათა შორისი თანამშრომლობის და ამ კომუნიკაციის უზრუნველყოფის თვალსაზრისით, იქნება სწორედ იმ სტანდარტების შესაბამისად და იმ ლოგიკის შესაბამისად, რომელსაც საპარლამენტო მმართველობის სისტემა ითვალისწინებს, სადაც აღმასრულებელ ხელისუფლებას აქვს სწორედ პასუხისმგებლობა თავდაცვის პოლიტიკაზე, შესაბამისად თავდაცვის საბჭო უზრუნველყოფს სწორედ ამ კომპონენტებს თავის თავში.
კი ბატონო, თქვენ ძალიან ბევრი საუბრობთ იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას საქართველოს ნატოსთან ინტეგრაციის გზაზე, მათ შორის ერთ-ერთი ასეთი ნაბიჯი, რომელსაც საქართველოს უკვე დიდი ხნის განმავლობაში ასრულებს, ეს არის სამშვიდობო მისიებში ქართული სამხედროების მონაწილეობა. გამოთქმული იყო მოსაზრება იმის შესახებ, რომ 2018-ში ქართული კონტინგენტის შემადგენლობა შესაძლებელია გაიზარდოს. თქვენ როგორც თავდაცვის მინისტრს მინდა კითხოთ, უნდა ველოდოთ მსგავს ნაბიჯს. ასეთი საკითხი არ დგას დღის წესრიგში, ეს მცდარი ინფორმაციაა. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა წლის განმავლობაში ამ თემასთან დაკავშირებით ბრიუსელში მინისტერიალებში მიგვიღო მონაწილეობა. ჩვენ არაერთგზის განვაცხადეთ ჩვენი დამოკიდებულება სწორედ ამ მისიასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება, რომელიც საერთაშორისო საზოგადოების წინაშე ავიღეთ და შესაბამისად ჩვენ ამ ვალდებულების ერთგული ვრჩებით, რომ ერთობლივი ძალისხმევით ვებრძოლოთ ტერორიზმს და ვიბრძოლოთ წესებზე დაფუძნებული სამყაროსთვის და შესაბამისად სწორედ ამ ჩვენმა კონტრიბუციამ და თანამონაწილეობამ ჩვენს ქვეყანას მოუტანა როგორც სანდო პარტნიორის იმიჯი, მათ შორის ბევრი საერთაშორისო გადაწყვეტილება იქნება ევროპის ფარგლებში თუ ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში დიდწილად განპირობებულია სწორედ ჩვენი ჯარისკაცების თავგანწირვის მაღალი ხარისხით და კონტრიბუციის მაღალი ხარისხით და შესაბამისად ჩვენ ვამაყობთ ამით თანაც ეს სწორედ პერიოდი ჩვენი თანამონაწილეობისა იქ მაქსიმალურად გვაახლოებს ნატო სტანდარტებთან, იმიტომ ვიცით რომ მისიებში ჩართულობას წინოძღვის 6 თვიანი მომზადების კურსები და სწორედ ამ კურსების ფარგლებში ჩვენ მაქსიმალურად უახლოვდებით ჩვენ პროფესიონალიზმის დონით ნატო სტანდარტებს, ვიწყებთ აღნიშნულ მსგავს წვრთნებს, როგორც ტერიტორიული თავდაცვის მიზნებისთვის, როგორც გითხარით, უკვე საქართველოში, ესეც დამატებით იქნება უკვე ჩვენი ნატოსთან დაახლოების მნიშვნელოვანი ფაქტორი, თუმცა ამ განხილვებში რაოდენობრივად ჩვენი თანამონაწილეობის გაზრდის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. ბატონო, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ტანკსაწინააღმდეგო, ხო? სწორია, ტანკსაწინააღმდეგო სისტემების შეძენას და თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას ვაპირებთ. საფრანგეთში ვყიდულობთ ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემებს, მაგრამ ძალიან ხშირად მომისმენია მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, რომ საკმაოდ სავალალო მდგომარეობაშია საქართველოში სამხედრო ავიაცია და ავიაცია სულ რაღაც რამდენიმე, ასე ვთქვათ, თვითმფრინავისგან შედგება. რა მდგომარეობა გვაქვს რეალურად ამ თვალსაზრისით? შედის თუ არა თქვენს სამომავლო ახლო გეგმებში, რომ საქართველოს სამხედრო ავიაციაც გავაძლიეროთ? ავიაცია ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. ჩვენ 2016 წელს შევქმნით სარდლობა ავიაციისა და ანტისაჰაერო ავიაცია ერთად თავმოყრილი ბუნებრივი ანტისაჰაერო მიმართულებით თქვენც ახსენეთ, რომ საქართველოს მნიშვნელოვნად დაახლოებით 200 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა უკვე პირველი ფაზის დასრულებისთვის და ჩვენ ამ ტექნიკას პრაქტიკულად მივიღეთ და მომავალ წელს განსაკუთრებით ეს პრობლემები ბორჯომის ხანძრების დროს გამოჩნდა თვალით. ავიაციას ერთად გავაგრძელებ ავიაციას რაც შეეხება ჩვენ ძირითადად ორიენტირებული ვართ და ყველა გადაწყვეტილებას ვიღებთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად შუამფრენებზე და ასევე უპილოტო საფრენ აპარატურებზე და რაც შეეხება მომავალ წლის ბიუჯეტს მნიშვნელოვანი თანხებია გამოყოფილი როგორც ბიუჯეტიდან ისე ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო დაფინანსების ფონდიდან იმისთვის რომ ვერტფრენებს რომელსაც ამოწურული აქვთ რესურსი და საჭიროებენ რემონტს, მათი განახლება მოხდება, ანუ 15 წლის რესურსით მათ შეეძლებათ შემდგომ წლებში უკვე თავიანთი შესაძლებლობების რეალიზება, ასე რომ თანხები მობილიზებულია მილიონობით იმისთვის რომ სწორედ მათი გარემონტება მოხდეს და დამატებით მოდერნიზება მოხდეს და შეძენაც უპილოტო საფრენი აპარატების. უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, ეს პრიორიტეტად რჩება და ამას თანხების გამოყოფაც ცხადყოფს და აქ ლაპარაკია ათეულობით მილიონ დოლარზე და ლარზეც ჩვენი ბიუჯეტიდან. თუმცა მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტით მოხდება მთლიანად ამ პროექტის დაფინანსება. როგორც ჩვენ დაახლოებით 24 მილიონი მარტო ამისთვის გამოვყავით ჩვენი ბიუჯეტიდან, დამატებით ამერიკის შეერთებული შტატები გვეხმარება ასევე იმისთვის რომ მოხდეს მთლიანად ამ
შესაბამისი კადრების პრობლემა არ დადგება? ანუ კარგია უპილოტო საფრენი აპარატები, მაგრამ იმას, რომელსაც პილოტი სჭირდება, ამ შემთხვევაში აი ეს გარკვეული წყვეტა მოგწევს შესაძლებლობას, რომ ტექნიკური აღჭურვილობის არ იქნება, იმიტომ რომ მომავალ წელს ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ ყველა ვერტფრენი იყოს სწორედ ისე რომ შეეძლოს ავიაციაში დასაქმებულ პირს გამოიყენოს, მეტი ვერტფრენი არ იყო ფიზიკურად და შესაბამისად არ წარსულში არსებობდა ეს პრობლემა, რომ რა ეკნა ვთქვათ იგივე მფრინავს, იმიტომ რომ რამდენიც იყო ვერტფრენი იმდენია, უბრალოდ უნდა გარემონტდეს და ამისთვის ათეულობით მილიონია საჭირო, რაც შეეხება დამატებით ადამიანებს და რესურსებს, ჩვენ მევთქვი რომ ხდება მნიშვნელოვანი გადამზადება ჩვენი განსაკუთრებით ანტისაჰაერო სისტემების დაუფლებისთვის ჩვენი კადრების, ყავს უკვე ადგილზე ფრანგი ინსტრუქტორები, რომლებიც თვეების განმავლობაში სწორედ ამ წვრთნებს შესთავაზებენ ჩვენს ადგილობრივ კადრებს და მე ჩვენ ყველანაირ პირობებს შევქმნით იმისთვის, რომ მათ ამ სისტემის განხორციელება შეძლონ, ხოლო ის კადრები, ვინც ავიაციაში იყო დასაქმებული, ფუნებრივია გააგრძელებს განახლებული პარკით საქმიანობას, ასე რომ ჩვენთვის ავიაცია არის პრიორიტეტი და ამ მიმართულებით ჩვენ ათეულობით მილიონი ლარის მობილიზებას ვახდენთ და მათ შორის ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით კი ბატონო, ათეულობით არ ვიცი, მაგრამ 1 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელება იგეგმებოდა სამხედრო საწარმოში დელტას გულისხმობ ამ შემთხვევაში საინტერესო თუ განხორციელდა ეს ინვესტიცია და რას უნდა მოხმარდეს? არ ვიცი რომელ მილიონზეა საუბარი, მაგრამ ჩვენ იმისთვის რომ შევიძინოთ და ესეც მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო ბრონირებული საშუალებები დაცვის ჩვენ ჯავშანჯილეტებზეა საუბარი 5 მილიონი ლარი გადაურიცხეთ დელტას, იმიტომ ამით ხელი შეუწყოთ სწორედ ადგილობრივ წარმოებას და დაკომპლექტება გვექნება სწორედ ქართული წარმოებით. მე მახსოვს ყოფილი თავდაცვის მინისტრის თინა ხიდაშელის ინიციატივა, ვესწრებოდი კიდეც ჩემს კოლეგებთან ერთად პრესკონფერენცია, სადაც მან გაგვაცნო ინიციატივის შესახებ, რომ სახელმწიფო შესყიდვების განხორციელებისას თავდაცვის სამინისტროს აქცენტი გაეკეთებინა და პრიორიტეტი გაეკეთებინა ადგილობრივი წარმოების პროდუქტებზე, მათ შორის იყო საუბარი ხორცსა და ხორცს პროდუქტებზე. მე როგორც ვიცი, თქვენი მინისტრად მოსვლის შემდეგ ეს მიდგომა იცვალა, რატომ? დასაკვირველია, ესეც არასრულყოფილი ინფორმაცია, თითქოს და მინისტრის საქმე არ არის ჩარევა იმ პოლიტიკაში, თუ რა უნდა შეისყიდონ, ეს არის შესყიდვის პოლიტიკის თემა, ბუნებრივია და მე ან თუ კი მიზანი არის ადგილობრივი წარმოების წახალისება, ესეც არ შეიძლება იყოს გამოწვეული. კი, კონკრეტულ პრობლემას არ შეიძლება ჩვენთვის თავარია და მინისტრისთვის პრიორიტეტია ის, რომ ჯარი გამოიკვებოს უუნებელი პროდუქტით და უსაფრთხო პროდუქტით და როდესაც მიუხედავად იმისა, ის იქნება ადგილობრივი თუ არა ადგილობრივი, არის რომ ვერ აკმაყოფილებს აღნიშნულ სტანდარტს, იქ დიდი რისკი ჩნდება სწორედ იმისა, რომ შეიძლება მოიწამლოს ჯარისკაცი. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის პრიორიტეტულია სწორედ ამ სტანდარტების დაკმაყოფილება, სამწუხაროდ ადგილობრივი წარმოების პროდუქცია ამ სტანდარტს ვერ აკმაყოფილებდა, შემდეგ გამოვიჩინეთ კეთილი ნება და გაყინული სახით შემოქონდათ ხორცი, თუმცა ამ გაყინულ ხორცაც ბუნებრივია ჭირდება ის სტანდარტები, რომელზეც უნებლობის სტანდარტები, რომლებზეც საუბრობ, ესეც პრობლემური გახდა და შესაბამისად ჩვენ გამომდინარე იმ პრიორიტეტიდან, რომ ჯარის უსაფრთხოება და მათ შორის ჯანმრთელი კვება არის პრიორიტეტი, მივეცით საშუალება ყველას ამ სტანდარტების დაკმაყოფილების პირობებში, მათ შორის ასაკვირველია ადგილობრივ პროდუქციასაც, ასე რომ ჯანსაღი კონკურენციის პირობებში, სადაც პირველი ამოცანა და უმთავრესი და ეს არის ყველას მთავარი პრიორიტეტი, რომ ჯარისკაცის ჯანმრთელობა იყოს უზრუნველყოფილი, თუ ესეთი პროდუქცია იქნება მოწოდებული, ბუნებრივია მე როგორც ამ ქვეყნის წარმომადგენელს შინაგანად უპირატესობა ამას არ უნდა ვამბობ, ეს არ არის თქვათ საჯარო განცხადების სფერო თუ რას ვანიჭებ, უბრალოდ შინაგანად ბუნებრივია ყველას აქვს ეს мотиваცია, რომ ქართული და ადგილობრივი იყოს დაწინაურებული, მაგრამ ამას სტანდარტების დაკმაყოფილება ჭირდება. დაახლოებით წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც გონიოში მყინთავები, არ ვიცი ხა რამდენად სწორად ვამბობ, რიგითები
გაუჩინარდნენ, ან მათ ჩაყვინთეს სიღრმეში და მათ ცხედრებსაც ვეღარ მიაგნო ვერავინ. თუ არის რაიმე ახალი დეტალები გამოკვეთილი გამოძიების ამ ეტაპზე? თქვენ იცით, რომ როგორც კი სამწუხაროდ დავიწყე საქმიანობა, ეს რაღაც სულ 10 დღეში თუ 2 კვირაში მოხდა ეს ფაქტი. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან ტრაგიკული დღეები და მტკივნეული დღეები ჩემთვის და ყველასთვის. ბუნებრივია ჩვენ მაქსიმალურად გსურს დადგინდეს თუ რა მოხდა. ჩვენ ვადევნებთ თვალყურ სასამართლო პროცესს. მაქვს ინფორმაცია, რომ არსებითი განხილვა მიმდინარეობს და მორიგი პროცესი 10 იანვარს ჩაინიშნა, ასე რომ სასამართლოს და მართლმსაჯულების გადასაწყვეტია რეალურად თუ რა მოხდა. კი ბატონო. და თქვენს შემდეგ ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ხასო ხანგოშვილი, პანკის უსუხეცესთა საბჭოს წევრი. ჩვენ მას სატელეფონო ჩართვით ჩავრთავთ. მოგეხსენებათ, რომ დღეს ორი საპროტესტო აქცია გაიმართა, რომელიც რამდენიმე დღის წინ ჩატარებულ სპეცოპერაციას ეხებოდა. თქვენ როგორც თავდაცვის მინისტრს მინდა გითხოთ, ამ შემთხვევაში სპეციფიკური, ასე ვთქვათ, ტერიტორია და დასახლება პანკისი, ასეთი ფაქტის შემდეგ, მას შემდეგ რაც იქაურებს ადგილობრივებს უხუცესთა საბჭოს გარკვეული შეკითხვები უჩნდებათ იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ გადაამეტეს უფლებამოსილებას სამართალდამცავებმა. როგორი უნდა იყოს სახელმწიფო უწყებების რეაგირება? დასაკვირველია, როგორც პანკისში მოსახლეობის, ისე თითოეული საქართველოს მოქალაქის ინტერესი არის მაქსიმალური უსაფრთხოება ჩვენი ქვეყნის და ერთ-ერთი კომპონენტი დღევანდელ სამყაროში უსაფრთხოების არის ტერორიზმთან ეფექტიანი ბრძოლა. ამიტომ სახელმწიფომ და ეს პირველ რიგში სწორედ მათ ინტერესია და თითოეული მოქალაქის ინტერესია, ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ოპერატიული ინფორმაციის არსებობის პირობებში და რასაკვირველია მაქსიმალურად კანონის დაცვით უზრუნველყოს ის, რომ ებრძოლოს ტერორიზმს და აღკვეთოს ძირშივე ყოველგვარი ტერორიზმის გამოვლენა. თუ არსებობს ინფორმაცია ტერორისტულ ორგანიზაციასთან პიროვნების თანამშრომლობის კუთვნილების, ბუნებრივია აქაც სახელმწიფომ უნდა იმოქმედოს ქმედითად. ამ მიმართულებით თელმა რიგმა დემოკრატიულმა ქვეყნებმა გადადგეს ძალიან პრინციპული ნაბიჯები, მათ შორის საკანონმდებლო საფუძვლების შექმნის თვალსაზრისით, რათა მთავარი იყოს მექანიზმები უზრუნველყოფილი საფრთხეების პრევენციის. ასე რომ სახელმწიფოს აქვს ეს ვალდებულება, სახელმწიფოს აქვს სწორედ მოქმედების ვალდებულება და რასაკვირველია ვალდებულება კანონის საფუძველზე ამ მნიშვნელოვანი ფუნქციის განხორციელების. კი ბატონო, და ერთი ძალიან ისეთ სპეციფიკური დეტალი ამ სპეცოპერაციიდან, თქვენ როგორც თავდაცვის მინისტრს გეკითხებით ამ შემთხვევაში, ანუ პრეტენზიები დაჭრილი ადამიანის ახალგაზრდას ოჯახს აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ შეუძლებელი იყო მას მძინარეს მოესწრო ლიმონკის გახსნა. ანუ სწორედ ამას ასახელებენ მიზეზად სამართალდამცავები, რომ სწორედ ამის გამო გამოიყენეს მათ პროპორციული ძალა და მოხდა დაჭრა ამ ადამიანისა. რამდენად იყო დავუშვათ ფიზიკურად, ტექნიკურად შესაძლებელი, რომ საწოლში მწოლიარე დაძინებულ ადამიანს ლიმონკის, ასე ვთქვათ, წყობში გამორიცხული არაფერია. მოყვანა მოესწრო. გამორიცხული არაფერია, შეიძლება როგორც ერთმა მხარემ ამტკიცოს საწინააღმდეგო, ისე მეორე მხარემ. ჩვენ ამ შემთხვევაში მე თავისუფლებას არ მიცემ, როგორც თავდაცვის მინისტრმა ანალიზი ან შეფასება გავაკეთო, ეს უკვე თუ არსებობს ასეთი პრეტენზია, ამ პრეტენზიის არსებობის შემთხვევაში შესაბამისი გამოძიების კომპეტენცია შეიძლება გახდეს, ასე რომ წინასწარ მე ამ პასუხისგან თავ შევიკავე ბუნებრივია, მაგრამ ბუნებრივია ის, რომ ჩვენ უნდა ვიზრუნოთ მაქსიმალურად ყველამ ერთად ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე და მაქსიმალურად ამასთან ერთად დავიცვათ კანონი ამ უფლებამოსილების განხორციელების ჭრილში არის ჩვენი მთავარი მოთხოვნაც. ბატონო ლევან, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამ მწურავი ინტერვიუსთვის მინდა გითხრათ, ძალიან დიდი მადლობა. გისურვოთ წარმატებები თქვენს გეგმებში, რადგან თქვენი წარმატება ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის წარმატებაც იქნება. მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია საუბრობდა ჩვენთან გადაცემაში და როგორც